მაია ცირამოა შემოგვერთება ახლა ეთერში სტუდიაში ვისაუბრებთ ბავშვთა და მოზარდთა უფლებრივი მდგომარეობის და ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ ამ საკითხების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულების სოციალური წნეხის და მედიის პასუხისმგებლობაზეც ასევე გარდა ამისა შეხვედრით საქართველოში ბავშვთა აღზრდის გავრცელებულ მოდელებს როგორ ვექცევით მოზარდებს გვაქვს თუ არა მათთან კომუნიკაცია და ზოგადად გვესმის თუ არა მოზარდების სათქმელი მოკლედ ქალბატონო მაია მოგდანდით მაია ცირამოა ფსიქოლოგია ჩვენი სტუმარი და ძალიან ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემები უნდა მიმოვიხილოთ ქალბატონ მაიასთან ერთად მადლობა რომ სტუდიაში როგორც იქნა მოვახერხეთ რომ სტუდიაში გვეწიოთ ქალბატონ მაია მოკლედ ბოლო დღეების განმავლობაში და ორი მინიმუმ ორი ესეთი ფემიციდის შემთხვევა ჰქონდა საზარელი და ეკრანები და სულ გვესმის ქმარმა ცოლი დანით სასიკვდილოდ დაჭრა ქმარმა ცოლი ცეცხლსაც რო იარაღით მოკლა და აღარ ჩამოთვლი აი ამ რაღაცა შემთხვევები რის მიხედვით მოხდა რაღაც ყოველდღიური ახალი ამბების განუყოფელი ნაწილი გახდა ხო და რაღაცა ამაზე ყოველთვის წუხილებს გამოთქვათ ვისმენთ პერსონაჟებს რომლებიც არიან მეზობლები ნათესავები და ასე შემდეგ და რა ეს დანაშაულის სიხშირეს რეალურად რო ვხედავთ ვერ ამცირებს ხო აი ეს ქალების მკვლელობა ქმრების მხრიდან რატომ იქცა ტენდენცია თქვენ როგორ ხსნით ამ ამბავს მოგესალმებით ის აი რაც ჩამოთვალეთ თქვენ როგორ აღიქვამს რა რეაქცია აქვს იგივე მეზობელს რა შეფასებას აძლევს მედია რა გამოაქვს თავარ თემად და სათაურად აი ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი რაც ხშირად განამყარებს ხოლმე იმ სტერიოტიპებს რომელიც ზოგადად ხელს უწყობს გენდერული ნიშნით ძალადობას აი მე სულ მაინტერესებს ხოლმე რა მოტივაცია აქვს ჟურნალისტს რომელიც როდესაც ხდება ესეთი შემზარავი ფაქტი მიდის ესე ვთქვათ ეჭმიტანილის ნუ მოკლედ მკვლელის ხარესთან და უსვამს მას შეკითხვას როგორი ადამიანი იყო, როგორი ურთიერთობა ჰქონდა. ძალიან მაინტერესებს ამ მოტივაციის შესახებ, იმიტომ რომ იმდენად მძიმე ფაქტია, დამდგარი, შეუძლებელი ადამიანს გაუჩნდეს მსგავსი შეკითხვა. აი შეკითხვა თუ გიჩნდება, მე ფიქრობ, რომ სადღაც ეძებ ასეთი ტიპის ძალადობის, ესეთი სასტიკი ძალადობის გამართლებას. არა და უნდა შევთანხმდეთ ერთხელ და სამუდამოდ ალბათ მთელი საზოგადოება რომ რა მოტივიც არ უნდა არსებობდეს ზოგადად დანაშაული არის იმ ადამიანის პასუხისმგებლობა რომელიც მას ჩადის და მითი იმის შესახებ რომ მსხვერპლი იწვევს მსხვერპლი აპროვოცირებს ბოლოს და ბოლოს უნდა დაიმსხვრეს ეს ყველაზე დიდი უსამართლობა რასაც ჩვენი საზოგადოება იჩენს სხვერპლის მიმართ და კონკრეტულად როცა გენდერული ნიშნის ძალადობაზეა ლაპარაკი ქალის მიმართ. არასდროს მიზეზი რის გამო შეიძლება ადამიანი მოკლა. ზუსტად ეს ფაქტია ძალიან საინტერესო, როდესაც ასეთი შემზარავი ფაქტების შესახებ გვესმის, ვრცელდება ინფორმაცია და შემდეგ სოციალურ ქსელებში თუ სამეზობლოში თუ ასე შემდეგ მიმდინარეობს თემის განსჯა, ხშირად სოლიდარობა ამ გარდაცვლილი ქალების მიმართ და ზოგადად ქალების მიმართ არის ნაკლები და თითქოს იწება ძიება მიზეზების თუ რატომ შეიძლებოდა მოეკლათ მორიგი ქალი ისევ და ისევ. რატომ ხდება ასე? რატომ იჭერს საზოგადოება უფრო ხშირად, ასე ვთქვათ, დამნაშავის მხარეს, ვიდრე გარდაცვლილი ქალის მხარეს? ალბათ ამ კითხვაზე პასუხის გასაღები უნდა ვეძებოთ იმაში ზოგადად ქალისადმი დამოკიდებულება როგორია საზოგადოებაში, რამდენად, ასე ვთქვათ, ტოლერანტულია ქალის აქტიურობისადმი საზოგადოება, ქალის სოციალური როლისადმი საზოგადოება. მე მახსოვს ერთ-ერთი გაშუქების დროს მეზობელი ამბობდა ქალი როტლიკინს დაიწყებს ვაბაო ეხლა ეს იყო მართლაც შემზარავი რამ აი ზუსტად ეს არის ხოლმე მიზეზი იმისა ხმასო წინ გადაუდგებაო ქალიო და ძალიან ხშირად წამიკითხავს იგივე სოციალურ ქსელებში რომ ამ ქალებს თავს გაუვიდათ რამდენს ბედავენ და ზოგადად ის რომ არსებობს სამყაროში თანასწორობის იდეა და რომ არ შეიძლება
დაუშვათ, ვიღაცა შეზღუდული იყოს იმის გამო, რომ მას ეს სქესი აქვს და არა სხვა სქესი, გონია, რომ ეს ჯერ კიდე რაღაც ახალი ხილი არის ჩვენი საზოგადოებისთვის და ამას ჩვენ ყოველდღიურად ვაწყდებით. არ არის ხოლმე იგივე სურათი, როდესაც პირიქით ხდება, ხო? არ არის ხოლმე, როდესაც ქალია დაუშვათ, ასეთ შემთხვევაც ჰქონია, ხო? მოძალადე და ხშირ შემთხვევაში ნაკლებიც არის ეს საკითხი, ძალადობის მსხვერპლი ქალი ყოფილა ესეთ შემთხვევები, რომ ბოლოს და ბოლოს მიდის იქამდე, რომ რაღაცნაირად თავი დაიხსნას, ხო, ამ არწუხებისგან. შეიძლება არავინ არ იწყებს აი პრეისტორიის ძებნას და არავინ არ არის ხოლმე ამ შემთხვევაში მოძალადის ხარეს, ხო? აი აქაც არის ეს გასაღები, როდესაც პირიქით აგვაქვს ასე ვთქვათ შემთხვევები, მაშინ არ არის სოლიდარული საზოგადოება, არასდროს არ უნდა იყოს, მაგრამ ეს ხო აშკარა, ჩვენ ხო ამას ძალიან ცხადად ვხედავთ, რომ როდესაც ქალია მსხვერპლი, მაშინაც დამნაშავე, არა მხოლოდ მაშინ, როდესაც ის შეიძლება საბრალდებოს გამზ, არამედ მაშინაც, როდესაც ის უკვე მკვდარია და აღარ არსებობს, მაშინაც დამნაშავეა. ეს ყველაზე დრამატული ნაწილი ალბათ ამ ამბის და ყველაზე დიდი უსამართლობა, რასაც ჩვენ ჩავდივართ. ქალბატონ მაია, ეს ყველაფერი თქვენასაც ყვებით ის, რომ რაღაც ქალები ძირითად შემთხვევაში რაღაც ამ ზრუნველებად, დედებად, მეოჯახებად ყავს წარმოდგენილი საზოგადოებას და არა ადამიანებად, რომლებსაც აქვთ ძალაუფლება, იღებენ გადაწყვეტილებას, შეიძლება დაყრდნობა ამ ადამიანებზე, არიან ეკონომიკურად ძლიერები და ასე შემდეგ. რამდენად არის ახალისებული კულტურული საზოგადოების, აი კულტურული მდგომარეობით და კულტურული მოტივებით? რა თქმა უნდა, შეიძლება ესე ითქვას, რომ წამყვანიც კი არის ის სოციალური ნორმების, კულტურული ნორმები, რომელიც არსებობს, ხო, ჩვენ საზოგადოებაში. Ну ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ პატრიარქალურ კულტურას წარმოვადგენთ და ამით გვამართლებთ ხოლმე რაღაც რაღაცებს. სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება მამაკაცს ანიჭებს უპირატესობას, იყოს დომინანტური, იყოს წამყვანი, ყველა მის ნებას ემორჩილებოდეს, ვალდებულებადაც კი უსახავს ხოლმე ამას და ქალს, რა თქმა უნდა, იგივე როლში არ მოიაზრებს. არ განიხილავს ქალს როგორც თავისი ბედის ბატონ პატრონს, ხო? შეიძლება რა ქალმა გადაწყვიტოს თვითონ რა არის მისთვის პრიორიტეტული, ოჯახის შექმნა, შვილების სკოლა, თუ დაუშვათ კარიერის აგება, ხო, რაღაც წინსვლა კარიერაში. ეს ხო მისი გადასაწყვეტი უნდა იყოს, თუ კი სამართლიანობას და სამართლიან მიდგომას ელაპარაკ. მაგრამ ეხლა დარწმუნებული, როცა მე ამას ვაპარაკობ, ძალიან ბევრი ადამიანი ბრაზდება იმის გამო, რომ ქალს რაღაცა ესეთი როლი, ეს უნდა იყოს მისი გადაწყვეტა. მე ვიცნობ ქალს, რომელსაც ძალიან უნდოდა ბევრი შვილი ყოლოდა და დღეს არის მრავალშვილიანი დედა, მაგრამ ვიცნობ ქალს, რომელმაც აირჩია თავისი ცხოვრების მიზნად მეცნიერი გამხდარიყო და არის დღეს მეცნიერი. აი ეს თავისუფლება რატო უნდა ქონდეთ ადამიანებს შეზღუდული, ხო? ანუ აი დაახლოებით, როდესაც მოდის დაუშვათ სამყაროში ადამიანი, მას უკვე გამზადებული ხდება ეს გენდერული როლები და ამას უნდა გააყვეს აუცილებლად. ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც არის ყვებავი გენდერული ნიშნით ძალადობის. როდესაც შენ მამაკაც ხოვ, რო იყოს ძლიერი და როდესაც ქალს ეუბნები, რომ შენ უნდა მას მიყვე, როგორც კი აი სოციალური ნორმიდან ვიღაცას აქვს აღქმა, რომ გადახრა ხდება, უკვე იწყებს საზოგადოებისთვის იმის მტკიცებას, რომ ის ძლიერია, ის მაგარია, რომ მას ქალი ემორჩილება. აი მეზობელი ქალის ნათქვამშიც ჩანდა, ხო, ეს, როდესაც ის აკრიტიკებდა ქალს იმისათვის, რომ შეიძლება რაღაც მომენტ საკუთარ უფლებებს იცავდა, საკუთარ პოზიციას გამოხატავდა და ასე შემდეგ. ქალის მონაწილეობას ქალბატონ მაია, როცა მაგალითად ცოლები ქმრებს ეუბნებიან, რომ კაცი ხარ და გააკეთე, კაცი ხარ და მოაკვარე. საზოგადოების წევრები ვართ, შესაბამისად არის ხშირად დიახ, ქალს არა აქვს გაცნობიერებული, რომ ის ძალადობის მსხვერპლია. ხშირად მას ნორმა გონია, რომ ხმა უნდა ჩაიგმინდოს და იქ არ უნდა მოიღოს ხმა, სადაც მისი ქმარი ლაპარაკობს. ხშირად მას არა აქვს დაუშვათ
ინფორმაცია იმის შესახებ და ნორმად მიაჩნია, რომ აქვს სწავლის უფლება, აი უთხრა ქმარმა, რომ არის სწავლი და დამთავრდა, დაასრულა საკუთარი განათლება, ხო? ხშირად, როდესაც ბავშვების აღზრდას მივადგებით ხოლმე, ვალდებულება აქვს და ქმარი ეტყვის ხოლმე, შვილი ვერ გაგიზრდიაო, გეგონება მარტო ქალის გასაზრდელია, ხო, შვილი და აღზრდის პროცესში მამაკაცი არ უნდა იყოს ჩართული. ძალიან საინტერესო ნიუანსია, რომელსაც მინდა ხაზი გაუსვა. ალბათ ამაზე მერეც მოგვიწევს საუბრებს აღზრდის საკითხებს შევეხებით, მაგრამ აი გენდერულ ჭრილში რა არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი როდესაც პატარა ბიჭი მიდის მამასთან და უბნება რომ ეშინია და მამა რომ გაუწყრება ხოლმე რომ რისი გეშინია კაცი არა ხარ, აი აქედან ასევე არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ბიჭია და კაცი. დავალდებულება, დავალდებულება ბიჭის რო ის უნდა იყოს ძლიერი და ძალიან საინტერესო კვლევა არსებობს, სადაც ასეთი სურათი მიიღო მეცნიერებამ, რომ იმ ქვეყნებში, სადაც მამაკაცებს არ უწევთ გარკვეული ტიპის ემოციების რეპრესირება, სადაც მათზე არ არის ტვირთი, რომ იყვნენ ძლიერები, მაგრები, დომინანტები, ძალიან დაბალია გენდერული ნიშნის ძალადობა. აი ამაში არის გასაღებიც, როგორ შეიძლება ამ პრობლემას ვებრძოლოთ. დიახ, ქალბატონო მაია, ასევე როდესაც დომინანტობაზე ვსაუბრობთ და მამაკაცის სიძლიერეზე, აქვეა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, როდესაც კაცებს აქვთ ოჯახში, ასე ვთქვათ, ფინანსებზე ხშირად პასუხისმგებლობა, ისინი უნდა იყვნენ ძირითადად შემომტანები ოჯახში. აი ეკონომიკურ ფაქტორს და ეკონომიკურ სიძლიერეს დამოუკიდებლობას რა როლი ენიჭება, როდესაც ვსაუბრობთ გენდერული თანასწორობის შესახებ, ძალადობის შესახებ და ასე შემდეგ. ხშირად ეს ერთ-ერთი იარაღია ქალის დამორჩილების, ეკონომიკური ძალადობა, როდესაც მამაკაცია ბიუჯეტის განკარგავი, არა მხოლოდ მარტო მაშინ, როდესაც თვითონ არის შემომტანი. მაშინაც კი, მე ვიცი ესეთ შემთხვევები, როდესაც ქალს აქვს თავისი შემოსავალი, ხშირად მას აქვს ხოლმე ვალდებულება, რომ ამის შესახებ, ასე ვთქვათ, ანგარიში ჩააბაროს საკუთარ ქმარს. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, აი დაუშვათ იგივე განათლების შეზღუდვაზე, იგივე სამუშაო ადგილების, ხო, ძალიან ხშირად ქალი უმუშევარია, ქალი ვალდებულია რომ იყოს დიასახლისი. ეს არის ხოლმე ერთ-ერთი იარაღი იმისა, რომ შენზე მაქსიმალურად დამოკიდებული გახადო. ელემენტარულად რომ წავიდეს, აი ჩვენი ერთ დღეს რომ აცნობიერებს, რომ სერიოზული ასე ვთქვათ პრობლემები აქვს, უკვე მისი თვით შეფასება განადგურებულია, უკვე არარაობად მიაჩნია თავი, იმიტომ რომ ესეც ერთ-ერთი იარაღია მოძალადისთვის, როდესაც ის პირდაპირ, ასე ვთქვათ, მუშაობს თვითშეფასების გაუარესებაზე, უბნება რომ ის უღირსია, რომ ეს არაფერი არ შეუძლია, რომ არაფერი არ გაიგება, არაფერი არ იცის, აჩუმებს, როცა ხმას იღებს. რა თქმა უნდა, ამის შედეგად მოყვება ის, რომ ქალს აქვს ძალიან ისეთი დაბალი თვითშეფასება და უსუსურობის განცდა. გონია, რომ აი ამ ოჯახის იქე თუ ფეხს გადგავს, დაიღუპება, უსკრულში გადავარდება. ქალბატონმა, თუმცა ყველა ქალს არა აქვს ექსშიშები, ჩვენ მოგვისმენია ბევრი ქალის ისტორია, რომლებმაც გაბედეს, რომ შეწინააღმდეგებოდნენ ოჯახს, თუმცა აქ დგება მეორე ამბავი, რომ თუ შეწინააღმდეგებდი ოჯახს და დატოვო სახლი და გახვიდე ამ სივრციდან, აქ ჩნდება ზუსტად ეს პრობლემა ჩვენს რეალობაში, რომ ქალების დიდ ნაწილს უბრალოდ არ აქვს წასასვლელი. სახელმწიფოს როლი რომ აი შევაფასოთ ამ ნაწილში, რამდენად მნიშვნელოვანია, შეიცვლებოდა თუ არა სიტუაცია სურათი, თუ სახელმწიფო უფრო მეტად ჩაერეოდა და ამ გამბედავ ქალებს ექნებოდათ წასასვლელი უბრალოდ და თავშესაფარი. თქვენ როგორ შეფასებას გააკეთებთ? თქვენ ძალიან დიდი აქვს სახელმწიფოს როლი, აქვს ძალიან დიდია დაუშვათ იგივე ფსიქოლოგიური მხარდაჭერის როლი, ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე. ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს აი ქალის გაძლიერებას, სოციალურ გაძლიერებას, ქალის პროფესიული უნარებით უზრუნველყოფას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ტიპის პროგრამები უხვად იყოს ამ ქვეყანაში, ოჯახის გაძლიერების და ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერისა და გაძლიერების პროგრამები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, როდესაც ის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მომენტია და გარდამტეხი, როდესაც უკვე ის
იღებს გადაწყვეტილებას, რომ აღარ უნდა ამ ყველაფერში ყოფნა და განსაკუთრებით, როდესაც ხედავს, რომ ყველაზე უფრო მეტად აქ ზიანდებიან მისი შვილები და უკვე უნდა გავიდეს ამ სივრციდან, გარდამტეხი როლი აქვს იმასაც, სად შეიძლება ის წავიდეს, აქვს თუ არა სახელმწიფოს ისეთი ტიპის თავშესაფარი, სადაც შეიძლება რომ აბსოლუტურად უზრუნველყოფილი იქნას ის და უშუალოდ იმ საჭიროებებით, რაც დასჭირდება დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის. და ხშირად ერთ-ერთი ბარიერი საკუთარი ოჯახიც არის ხოლმე. საკუთარ ოჯახში გულისხმობ მშობლებს, რომლებიც და მე მინახავ შემთხვევები, როდესაც წასვლაც უნდა, შეიძლება ეკონომიკურად პატარა დამოუკიდებლობაც მოიპოვა, მაგრამ უკვე მეორე წნეხი იწყება საკუთარი ოჯახის წევრების მხრიდან. წინამდებობას ვერ იწევს, იმიტომ რომ არაცნობის მშობლებსაფარი და უშუალოდ იგივე წასასვლელი რომ სადღაც იცხოვროს და გარდა ამისა ის რომ ის არ იქნება ასე ვთქვათ სოციალურად მისაღები ფიგურა, ეს ერთ-ერთი სტიგმა არის ჩვენ საზოგადოებაში, ესე განქორწინებული ქალი და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით დამოკიდებულებაც ხშირ შემთხვევაში როგორია, კარგი შვილის სტატუსს კარგავს ერთხელ, რა თქმა უნდა, კარგი შვილის სტატუსს, კარგი დედის სტატუსს კარგავს, კარგი ცოლის სტატუსს კარგავს და აქაც მეტი წილი მოდის ქალისგან მოითხოვენ, რომ უნდა მოითმინოს და რა უნდა მოითმინოს. წნეხი ოჯახისგან, საზოგადოებისგან, ქალბატონო მაია, აუცილებლად უნდა შევეხოთ თანდათან ბავშვების საკითხებს, უნდა გადავიდეთ, მაგრამ მანამდე ძალიან მნიშვნელოვანია, აი როგორ ნაწილდება დღეს როლები, ასე ვთქვათ, ჩვენ ოჯახზე ვსაუბრობდით, ოჯახში როგორ შეიძლება ქალებისთვის თანასწორი გარემო შეიქმნას ოჯახებიდანვე და ამ თანასწორ გარემოში როგორ შეიძლება ასევე ბავშვებისთვისაც სასურველი და უსაფრთხო გარემო შევქმნათ. ეცეთ რა, თანასწორი გარემო ვერ შეიქმნება ქალებისთვის, სანამ ჩვენ საზოგადოებას აქვს ის დამოკიდებულებები, რაც აქვს. სანამ ერთი დედა მაინც ეტყვის და უშვა თავის შვილს, ან ერთი მასწავლებელი მაინც ეტყვის თავის მოსწავლეს, რომ რა ბიჭივით იქცევი და უშვათ, ან განარჩევს გოგონებს ხშირად, ეგრევე მათემატიკას ვერ ისწავლე, იმიტომ რომ ბიჭი არ ახარ. სანამ აი ეს დამოკიდებულებები არსებობს, რა სასაცილოა. მე მქონია პირადი გამოცდილება, თუმცა ფიზიკის მასწავლებლისგან მსგავსი ფაქტი ოდგვამს ჩემთვის და ჩემი რამდენიმე კლასელი გოგოსთვის, რომ ფიზიკა უფრო მეტად შეიძლება იყო ბეჯითი, თუმცა ჭკვიანი ამ მხრივ არის, თქვა ჩემი კლასელი გიორგი ან ლევანი და ასე შემდეგ. ხო და ან კომპლიმენტად რო ეუბნებიან გოგონას ხშირად, რომ ბიჭივით ჭკვიანი ხარ, ხო? აი სანამ ეს დამოკიდებულებები არსებობს, ჩვენ ყოველთვის გვექნება თანასწორობის პრობლემა, ანუ ის სტერეოტიპების, კლიშეების, სოციალური ნორმები, რაც გადასახედია თავიდან ბოლომდე იმისათვის, რომ ჰარმონიული, ასე ვთქვათ, ურთიერთობის შესაძლებლობას იძლეოდეს, როგორც წყვილებს შორის, ასევე აქ არიან ბავშვები და ბავშვებზე ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, პირდაპირ აი ეს ტრანზიცია ხდება, გადადის თაობიდან თაობაზე, ხო? და უცებ ბავშვი, რომელსაც შეიძლება შენ არ გისწავლებია, ისეთ საოცარ სექსისტურ, ასე ვთქვათ, მოსაზრებას განავითარებს, რომ შეიძლება შოკში ჩავარდე, იმიტომ რომ ჩვენთან გენდერულად დიფერენცირებულია ბავშვი, გაჩდება თუ არა სათამაშოები, ტანსაცმელები, ხო, დამოკიდებულებები, ნუ ეფერები მაგას ბიჭია, ხო, ძალიან ხშირად არის ხოლმე, ნუ ანებივრებ მაგას ბიჭია, მაგას ძალიან ზედმეტი უფლებას აძლევ, გოგოა, მე მახსოვს ერთხელ კრებაზე მიგვიწვი ეს მშობლები და თავარი თემა იყო გოგოები რა ბიჭებივით იქცევიან, ხო, აი ეს საკითხები როცა დგას დღის წესრიგში, ხო, რა თქმა უნდა, იქ ჩვენ სხვაგან გვაქვს სამუშაო, ჩვენ საზოგადოების ცნობიერების და ღირებულებების სრულებებზე გვაქვს ძალიან ბევრი სამუშაო. მე ვიტყობ, რომ ბევრი ადამიანი ბრაზდება ამას, რომ ამბობთ, მაგრამ თუ კი ეს არის მისაო, რატომ არ არის სწორი?
Kavatona e bavshta aghzardas rotsa saubrob tagatsa damkvidrebuli metodi ari rats shishse daputnebuli aghzarda bavshebis kutkheshi daqeneba dascha da ase shemdeg. Am tanamedrove realobashi rotsa moatsemuloba absolutrat shetsvlili ari da is garemo sadats bavshebi izrdebian ramdenad stori ari mati psikhikistvis rats humanur adamianebat ro chamoaqalibot es bavshebi ramdenad stori ari shishse daputnebuli აღზრდის მეთოდები და რა რჩევას მისცემთ მშობლებს, რომლებიც გვიყურებენ ალბათ ახლა. ბადლობა ამ შეკითხვისთვის. შეშე დაფუძნებული აღზრდის შედეგი არის ის, რომ ჩვენ შეიძლება გავზარდოთ დაბალი მორალის მატარებელი მომავალი თაობა. და რას გულისხმობ ახლა აქ? როდესაც ადამიანის ქცევას მართავს დასჯი შიში და მხოლოდ ეს არის, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ ასაკამდე ეს ნორმაშიც არის, ხოლმე ვთქვათ, 5 წლამდე ასაკის ბავშვის მორალი ძირითადად დაკავშირებულია დასჯის შიშთან. მაგრამ როცა უკვე დასრულია ადამიანი, ხო, მისი მორალის გამსაზღვრელი არ უნდა იყოს დასჯის შიში. აი, მეტაფორულად რო წარმოვიდგინოთ, წარმოვიდგინოთ, რა ეს ოთახი არის აღზრდის სისტემა, სადაც თქვენ დააყენეთ კამერები და ბავშვები ისდებიან აქ და უთხარით, რომ აი ბავშვებო, მე თქვენ გიყურებთ და თუ კი ახლა თქვენ აქ რაღაც წესებს დაარღვევთ, მე მოვალ და დაგჭიც. ბავშვები რა სწავლობენ? ბავშვები სწავლობენ იმას, რომ აი კამერის დასანახად იქცევენ ამ ჩვეულებრივად, მაგრამ როგორც კი აღმოჩნდებიან კამერის მიღმა, აკეთებენ იმას, რასაც თავკუთარი, ხო, სურვილები კარნახობს. აი ამას სწავლობს ბავშვი, როდესაც ის ისრდება დასჯის შიშში. აღზრდის ამოცანა არის, რომ აი ეს კამერა შიგნით კონდეს ადამიანს დაყენებული, ხო? ანუ გაშინაგნებული კონდეს ის სიყვარული სხვა ადამიანებს. ათხოვე სათამაშო ბავშვს რო ეუბნებიან, ხო, ისეთ ასაკში და აბსოლუტურად აი ბავშვი როდესაც არის გაშლილი ეგოცენტრულობის ასაკში და როდესაც მისთვის სხვა ბავშვისთვის სათამაშოს დათმობა არის დაახლოებით იმის ტოლფასი, რომ ხელი მოაჭრა ამ ბავშვს, იმიტომ თავისი თავი, თავის ხეულის ნაწილად აღიქვამს, ხშირად მინახავს რომ შობლები და მერე მიდის ამ ბავშვის ნახე რა, რა ძუნწია და ასე შემდეგ. ჩვენ არ ვიცით ისიც, როგორ რა ასაკში როგორ უნდა მოვეპყრათ ბავშვებს. და რაც თავარია, გონია და ეს არ არის ჩემი გამოგონილი და არც თქვენი, რომ წამყვანი აღზრდის სტილი დღეს საქართველოში არის ფიზიკური დასჯა, იმიტომ რომ ამას ადასტურებს გაეროს ბავშვთა ფონდის კვლევა, რომელიც ამბობს, რომ 60% ჩვენი მოსახლეობის ემხრობა ფიზიკურ დასჯას და მიაჩნია, რომ ეს არის ყველაზე ეფექტიანი ფორმა. კი ბატონო, თქვენ დასჯის შიშით ბავშვს აუცილებლად გააჩერებთ იმ მომენტში, მაგრამ თუ ამას შევხედავთ ძალიან ისეთ პერსპექტივაში, ბავშვი იღებს ძალიან სერიოზულ ზიანს. ამას მოყვება შემდეგ ძალადობა, ძალადობრივი აღზრდა ძალადობას იწვევს. ამას მოყვება ქცევითი აშლილობები. აი ბავშვი მერე უკვე რო წარმოს ოპოზიციური ქცევა უჩდება, ხო, დაუშვათ და უმართავი ხდება. ხშირად ეს ძალადობრივი დამოკიდებულების შედეგია. ამას მოყვება მთელი რიგი ემოციური პრობლემები. სიყვარულ სამყაროში არ აქვს ალტერნატივა. ქავატონმა ისევ ძალიან ბავშვები კი არა დიდებიც ეგრე იქცევიან, ვიქცევით ალბათ შეშო. ბავშვებიდან მოვდივართ ყველა შეიძლება ეთქვათ. ქავატონმა ისევ ძალიან მნიშვნელოვანია სკოლა როგორ ხედავს და როგორ უყურებს ბავშვებს, რამდენად მზად არის მოისმინოს მათი ფიქრები, განცდები, ასე ვთქვათ, და როგორ ფიქრობთ რა უნდა იყოს სკოლის ფუნქცია, რაზე უნდა იყოს აქცენტი, ვთქვათ სხვადასხვა საგნის შესწავლაზე თუ ასევე ჰუმანური ადამიანის ჩამოყალიბებაზე. ხო, რა თქმა უნდა, განათლების მიღებასთან ერთად თქვენ რა ვწანეთ, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, დღეს თანამედროვე ევროპულ სკოლებში ემპათიის გაკვეთილებსაც კი ატარებენ და სხვა, ასე ვთქვათ, ხედვა აქვთ აბსოლუტურად და ძალიან კარგად აქვთ გაცნობიერებული, რომ ბავშვის მხარდაჭერა, ბავშვის მოსმენა, ბავშვის ემოციის გაზიარება, ამას ალტერნატივა არ აქვს. თუ კი შენ გინდა
რომ მიიღო ბედნიერი ბავშვი, ხო, ბავშვი იყოს ბედნიერი, ყველაფერი ის, რაც ახლა უფლებრივ მდგომარეობაზე გადავდივართ, ხო, ყველაფერი ის, რაც წერია ბავშვის უფლებათა კონვენციაში, ხო, ეს ხო არ გამოუგონიათ ეს მეცნიერულ ბავშვის განვითარების თავისებურებებს ეყრდნობა, ეყრდნობა იმ რისკებს, რასაც იწვევს ხოლმე არასათანადო მოპყრობა ბავშვებისადმი, ხო? რაც წერია უფლებათა კონვენციაში, ყველაფერი რო შევასრულოთ ჩვენ, გვექნება ნაკლები ძალადობა ბავშვებში, ნაკლები ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, ნაკლები დანაშაული სხვათა შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ხშირად ვაწყდები ჩვენ შემთხვევას, როდესაც მაგალითად იგივე მასწავლებელს ბავშვთა უფლებებზე ელაპარაკები და მოგიბრუნდება და კი ჩვენს უფლებებს ვინ დაიცავს. ამ დამოკიდებულებას მე ძალიან ხშირად ვხდები, იმიტომ გენდერულ წრეში როცა ვლაპარაკ. რა, კაცების უფლებები არ ირღვევა. აი აქ უკვე, აი აქ, როდესაც ასე შემოდის ადამიანი დისკუსიაში, ძალიან კარგად ჩანს, როგორი სერიოზული კრიზისი გვაქვს დღეს ჩვენ ღირებულებებთი, თვალსაზრისით და როგორი გადახედვა ჭირდება იმ დამოკიდებულებებს, სტერეოტიპებს, რომელთაც ვცხოვრობთ დღემდე. საგანმანათლებლო სისტემაში ალბათ ბევრი რამ არის შესაძლებელი, მხოლოდ არის სტერეოტიპებს ეგრევე შევებრძოლებით პირდაპირ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამე არის შესაძლებელი. ელემენტარულად ბავშვზე ორიენტირებული სკოლა თუ გვექნება, თუ ამ დაშვებას გავაკეთებთ, რომ სკოლა იწყებ ბავშვზე უნდა იყოს ორიენტირებული, ჩემ ბავშვობიდან მახსოვს ერთი ფრაზა, რომელიც იყო ჩემთვის სიგნალი იმისა, რომ მე არ ვარ სკოლაში თავარი. რაცა ზარი დაირეკებოდა და წამოვიშლებოდი, თუმცა მასწავლებელი გვეტყოდა, რომ ზარი ირეკება ჩემთვის. ხო, აი დაახლოებით მეტაფორულად ვამბობ ახლა, მაგრამ მასწავლებელს ძალიან ცოტას ალბათ, ძალიან კარგი მასწავლებლები ყავს ჩვენ და მე ბოლო წლებში მომიწია შეხვედროდი ძალიან კარგ გავცნობოდი ძალიან კარგ პედაგოგებს. თუმცა ძალიან დიდი პრობლემებია ზუსტად ბავშვის მიმართ დამოკიდებულების თვალსაზრისით. ბავშვი თუ არ გიყვარს, მე არ მისმის, რატო შეიძლება იმუშაო სკოლაში? წარმოუდგენელია ჩემთვის. მადლობა ქალბატონი მაია. ძალიან დიდი ბავშვებისთვის, ქალებისთვის და ყველასთვის თანასწორი და ჰარმონიული გარემო. და სიყვარული არის ყველაზე კაი გამოსავალი ალტერნატივა. მაია, თქვა. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით სტუდიის სტუმარი და იმედი გვაქვს, რომ მერეც გვეწოვით. ძალიან ბევრი კითხვა დაგვრჩა, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა ამ ეტაპზე.